Mogu sa mi byť onas, mojo sám brota, presne raz, ale tu, lebo to je brúčte, ty ješ pár prísmúť. Ehm, zistá tým sajti sa chelí arvíc, mara links mojo olip. Prost, aj, mám program s links, audip. Sajdem na kadmu zrúť. Ešte je tam program asi. Tá odzúbiť. Anas. Დავალებებით რამდენიმე წუთი რამდენიმე წუთია წამი ეხლა ჩვენც ამოგვიგდეს ესე მაგრამ მე უკვე ჩაინსტალირებული მაქვს ერთად ამოგვიგდეს პატარათი ქვეყნებს აურჩევთ რა თქვენ რა ენას გინდათ მაგრამ ინგლისური აურჩი მე რაქიდან შევალთ და სადაც გვაქვს დეტია მაგალითად დისკზე აი მაგალითად დისკზე აი აქ შევალთ მაგალითად მე მაგდეტია hot coffee-ი ჩაინსტალირებს. Okay. დაწერით ინსტანს. ამის შემდეგ დაიწყებ ჩაინსტალირებას. მე უკვე ჩაინსტალირებული მაქვს. დაელოდებით. Okay, აქტივირებ ჩაინსტალირება. ორი ჩაინსტალირება. აი შანსი არ არის, რომ ეს მოდი არ ჩავარდეს. აი ჩაინსტალირების შემდეგ რა მოხდება, ნახოთ. აი, ნახოთ. ერთი ამით კეთდება უკანას სამი კაპიტა ორი ამის წინა საიტი სამი ამ თარაგული ასე ქვია ოთხი ამ გენერი ხუთი ამ თან აი მაგალითად და გააკეთოთ გენერი ესეც ესეც გენერი და ხანა ის კეთს ხუთი მე ლაკის ის აი ხუთი ამით საუცილებლად მაგდან გააკეთეთ. 6 ამის ქორქი. უკანას ყია. 7 ამი, რავიაც. უკანა ხო. საუცილებლად. 9 ამი ტრანსაკი და საიტო. და 0 ამი ფლიაგები. ნახეთ ამარი. მოვა. ეს 0-ს დაგეწოთ და გადააბავთ რამდენსაც გქმნით და მე ბოლოს ნახეთ. ოპა. ეს მოვაკეთეთ. ახლა ბიქი აკეთებს ამ ეს კედელზე კეთეთ. აი ცენტ მისცხებ და ბუსტა გაწყვეთ. გეთი კეთდება აი ეს. ოპა. გეთი. მე ისე ბუსტა გაწყვეთ ჩემს. ხეთი ისე კეთდება. აი ნახეთ ლამაზია. აი პოტი არის გძელი კოტრიანი ასე ქვია. აი ნახეთ და ისე იყება. ოქია. სკოპები. აი. მოთი. აი რაც მე აი მე ოფია ახლა ეს ის ე ზია უკან კოტრიანი ხლეთ კოტრიანი რა თუ რა მე ვიყავთ დაწერეთ კომენტარებში და დაუშვებით დაგეხმაროთ ვასთავარი და ლაიქით ვიდეოები და გამოიწერეთ ჩვენი ახლა